სახელმწიფო საზოგადოებრივი კოლეჯი განათლების მართვის საინფორმაციო სისტემა აცხადებს აბიტურიენთა მიღებას თანამედროვე კომპიუტერულ პროფესიულ სასწავლო პროგრამებზე. კომპიუტერული ქსელები და სისტემები, ვებ-ტექნოლოგიები, კომპიუტერული გრაფიკა და ანიმაცია, მოდულურ პროგრამებზე, ინფორმაციული ტექნოლოგიების მხარდაჭერის სპეციალისტი, საგამომცემლო საქმის ტექნიკური დიზაინერი, ვებ-ინტერფეისის დეველოპერი. სწავლა უფასოა. რეგისტრაცია მიმდინარეობს 14-დან 27 სექტემბრის ჩათვლით. მისამართზე ფანჯიკიძის ყოფილი ბუდაპეშტის პირველი ა. დამატებითი ინფორმაცია იხილეთ ვებ-გვერდებზე emisg და itvetg. ტელეფონი 2 220 220.